ჩაქვში მიწებთან დაკავშირებით 2000 წელს დაწყებული დავა დღემდე გრძელდება. ოჯახები, რომელთაც 3 წლის წინ ტერიტორია მუზეუმის აშენების მოტივით ჩამოართვეს, საკუთრების დაბრუნებას ითხოვენ. ერთ შემთხვევაში მოთხოვნას სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც უდევს საფუძვლად, რატომ არ მოდის აღსრულებაში სასამართლოს განაჩენი ბათუმის მერიის პოზიცია ნინი ხაშილაძის რეპორტაჟში. ჩაქვში სახელმწიფოს მიერ მოქალაქეებისთვის ჩამორთმეულ ტერიტორიებზე დავა გრძელდება. აღნიშნულ ფართ ადგილობრივები საკუთრებაში ფლობდნენ, თუმცა ქობულეთის გამგეობის მიერ გაცემული საკუთრების მოწმობები 2010 წელს ბათუმის საკრებულომ გააბათილა. მაშინ საკრებულოში აცხადებდნენ, რომ ტერიტორია მათ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ჩამოართვეს, რადგანაც იქ ეთნოგრაფიული მუზეუმის მშენებლობა უნდა დაწყებულიყო. იყო მოწმობები, რომლებიც დარეგისტრირებული იყო საჯარო რეესტრში, მაგრამ არსებობს კანონი, არსებობს პრეზიდენტის ბრძანებულება, როცა სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, საზოგადოებრივი საჭიროებიდან გამომდინარე, შესაძლებელია, რომ კერძო საკუთრება გადაეცეს ისევ სახელმწიფო სტრატეგიული განვითარების გეგმის გათვალისწინებით. კომპენსაციის საკითხი არ განიხილება ჯერჯერობით არაფერი. აღნიშნული გადაწყვეტილება ერთ-ერთმა მესაკუთრემ, კახაბერ სხვიტარიძემ გაასაჩივრა. სააპელაციო სასამართლომ დააკმაყოფილა მისი სარჩელი და ადმინისტრაციულ ორგანოს ახალი აქტის გამოცემა დაავალა. სხვიტარიძის იურისტების განცხადებით, მიუხედავად ამისა, ბათუმის საკრებულო საკითხის განხილვას აჭიანურებს. ადმინისტრაციული სააპელაციო საჩივარი დაკმაყოფილდა კახაბერ სხვიტარიძეს და ადმინისტრაციულ ორგანოს დაევალა ახალი ადმინისტრაციული აქტის გამოცემა. და რატომღაც საკრებულო ჩვენს და გასაკვირად აჭიანურებს ამ საქმის დასრულებას და როცა უკვე კახაბერ სხვიტარიძე მიდის განცხადებით და ყოველთვის ყოველკვირაში აწუხებს, ისინი მხოლოდ პასუხობენ, რომ საქმე წარმოებაშია, მაგრამ წარმოება შეიძლება დაუსრულებლად მიმდინარეობდეს. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ეს საქმე ეხება ეთნოგრაფიული მუზეუმის მშენებლობას, რომელსაც ეწირება კახაბერ სხვიტარიძის საკუთრება. საკრებულოში ადასტურებენ, რომ სხვიტარიძის თხოვნა 2 თვის ვადაში უნდა განეხილათ, თუმცა პროცესი დროში გაჭიანურდა. უწყებაში განმარტავენ, რომ პრობლემის გადასაჭრელად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოდან და მერიიდან მუნიციპალიტეტს წერილით უნდა მიმართონ. ამავე მიზეზით საკითხის გადაჭრის დროს საკრებულოში ვერ ასახელებენ. არ იყო გარკვეული ეს მიწა, ეს მუზეუმი აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს. გავარკვიეთ არქიტექტურაში და ისინი ამბობენ იქ არაფერი აშენდო. ამიტომ მიმართოთ კულტურულ მემკვიდრეობას, ბატონ ბიზინას და ველოდებით პასუხს, შენდება თუ არ შენდება. და ჩვენ ვადა გვაქვს მანამდე, სანამ წერილი არ მოიქება. ოქრო შეგენილია კეჩი, ნახრა უყაროდ კეჩი და გაუგზავნეთ ვადა. მისცემს თუ არა მუნიციპალიტეტი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს მშენებლობის უფლებას, ამაზეა დამოკიდებული ჩაქვში მცხოვრებთა საკუთრების დაბრუნების საკითხი. მერიაში კი აცხადებენ, რომ პრობლემას არ იცნობდნენ და მის შესწავლას დრო სჭირდება.